საქართველოში არანაირი პარალელური პოლიტიკა არ არსებობს, პოლიტიკა პარლამენტში, რაზეც მიუთითებს ევროპარლამენტარებმა და ოპოზიციას პირდაპირ უთხრეს, რომ უნდა ჩაერთონ სამუშაო პროცესში ხელისუფლებასთან ერთად. ეს პარლამენტის ვიცესპიკერმა არჩილ თალაკვაძემ განაცხადა. მისივე თქმით, ვინც რეკომენდაციებზე ხელისუფლების გარეშე მუშაობს, საკუთარ თავს და საზოგადოებას ატყუებს. არჩილ თალაკვაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ შემოგვერთდით და დაგვითმეთ დრო. Საღამოშიობისა, მოესალმები ჩვენს თანამოქალაქეებს. Ისმენთ ყურადღებით. ბატონ არჩილ, ოპოზიციის ნაწილი, რომელიც არ მონაწილეობს ამ დისკუსიებში, ხელისუფლებას ადანაშაულებს, რომ რეკომენდაციების მიმართ გაქვთ ფორმალური დამოკიდებულება. ოპოზიციის ის ნაწილი, რომელიც თქვა ჩართულია, მაგალითისთვის ვახტანგ მეგრელიშვილს მოვიყვან, მანაც განაცხადა, რომ ეს პროცესი საკმაოდ რთულად მიმდინარეობს. საინტერესოა თქვენგან, რომ მოვისმინოთ, რა ეტაპზეა ეს რეკომენდაციებზე მუშაობის პროცესი და რა პასუხი გაქვთ თქვენ ოპონენტებთან. პირველ რიგში მინდა მივესალმო საზოგადოებას, დიდი მადლობა, რომ მომეცით საშუალება მესაუბრა ამ თემებზე. იცით, რომ იწყება საშემოდგომო სესია პარლამენტის. ხედავთ ასევე, რომ ქვეყანაში იმ საერთო რისკების გათვალისწინებით და საერთო რთული ვითარების გათვალისწინებით, რაც არის რეგიონში, არის სტაბილური ვითარება. საქართველო ინარჩუნებს მშვიდობას და უსაფრთხოებას, ასევე გვაქვს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და ხელისუფლება ჩვენ ვაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რათა ჩვენმა თანამოქალაქეებმა შეძლონ კეთილდღეობის გაუმჯობესება, შეძლონ უკეთეს პირობებში ცხოვრება და რაც მთავარია, თავის მომავალთან დაკავშირებით მიიღონ გრძელვადიანი გადაწყვეტილებები. ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანა, მისი განვითარება იყოს პროგნოზირებადი და გარწმუნებთ, რომ არავის არ მივცემთ საშუალებას, რომ ქვეყანაში შექმნან რაიმე ტიპის დესტაბილიზაცია, არაპროგნოზირებადი გარემო და ამით ხელი შეუშალონ ჩვენი ქვეყნის განვითარებას, ხელი შეუშალონ იმ პროცესს, რომელიც ახლა მიმდინარეობს, როდესაც საქართველო მართლაც პირველად თავის უახლეს ისტორიაში ატარებს 10 წლიან პერიოდს მშვიდობის უსაფრთხოების პირობებში და რაც მთავარია, აქვს ყველა მიმართულებით სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა პროგრესი. რა თქმა უნდა, ზოგ სფეროებში აქვს უფრო მეტი პროგრესი, ზოგ სფეროებში ობიექტური მიზეზებიდან გამომდინარე, რაც ჰქონდა პანდემიის დროს, თუნდაც ოპოზიციის მიერ ხელოვნური კრიზისების შექმნით, რა თქმა უნდა, ჩვენ ჭირდება მეტის გაკეთება. რჩება არაერთი პრობლემა, ვიცით ეს პრობლემები და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ პირველად მივიდეთ და პირველად მივიღოთ ის გადაწყვეტილებები, რომელიც ყველაზე მეტად სჭირდება ჩვენს მოქალაქეებს. რაც შეეხება პოლიტიკას. თუმცა ამ რეკომენდაციებს რომ მეუბრუნდეთ, ბატონო არჩილ, თუ შეიძლება 12 რეკომენდაციას, საკმაოდ კრიტიკული განცხადებები გვესმის თქვენი ოპონენტებისგან და ამიტომ თუ შეგიძლიათ ჩვენს მაყურებელ საზოგადოებას უფრო კონკრეტულად რო უთხრათ, როგორია პროცესი ამ ეტაპზე? საინტერესო იქნება თქვენი პასუხი. მე მინდა ძალიან მოკლე შესავალი გავუკეთო ამ შეკითხვას. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაგ ჩვენს ოპონენტებს, ვინც ასეთი განცხადებებით გამოირჩევიან, რომ ჩვენ ვართ ის ხელისუფლება და ის პოლიტიკური გუნდი, რომელმაც საზოგადოებასთან ერთად შეძლო და ქვეყანა რეალურად დაახლოვა ევროკავშირს და რეალურად გაზარდა თანამშრომლობის დონე სტრატეგიულ პარტნიორებთან, მათ შორის ჩვენს ნომერ პირველ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ეს რაში გამოიხატებოდა? რომ ამ წლების განმავლობაში საქართველომ სწორედ ამ ხელისუფლების, ჩვენი ხელისუფლების პირობებში მიიღო უვიზო მიმოსვლის რეჟიმი ევროკავშირთან, მიიღო თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი ევროკავშირთან, მიიღო ასევე ასოცირების ხელშეკრულება ევროკავშირთან და ჩვენი რამდენიმე დიდი საჯარო სისტემა, ანუ უწყება, პრაქტიკულად დაუახლოვდა და დაუპარტნიორდა ევროკავშირის ისეთ სტრუქტურებს, რომელთან თანამშრომლობას და პირდაპირი ინტეგრაციას ნიშნავს, რომ ჩვენი საჯარო სტრუქტურები, ინსტიტუტები აკმაყოფილებენ ევროკავშირის მოთხოვნებს. ესეთი იყო მაგალითად ევროპოლი, როდესაც შინაგან საქმე სამინისტრო გახდა ევროპოლის პირდაპირი თანასწორი პარტნიორი. ეს იყო ევროჯასტი, როდესაც საქართველოს იუსტიციის სამინისტრო გახდა ევროჯასტის, ანუ ევროპის იუსტიციის უწყების პირდაპირი თანასწორი პარტნიორი. ეს ფაქტები უბრალოდ მიუთითებს იმაზე, რომ მართლაც ჩვენ ხელისუფლებამ გააკეთა ქვეყანაში ეროვნული საქმე, გააკეთა ქვეყანაში ევროპული საქმე. როდესაც საკითხი ეხება ევრორეკომენდაციებს, ჩვენ უკვე ვიცით ამაზე ბევრი ვისაუბრეთ. მე აღარ დაუბრუნდები იმას, რაც უკვე ჩვენ საზოგადოებას აუხსენით, თუმცა ერთს კი ნამდვილად ვიტყვი, რომ ევროკავშირს შეეძლო
და ქონდა ყველანაირი საფუძველი იმის, რომ საქართველოს მიეცა კანდიდატის სტატუსის, ნახეთ ასევე ევროკავშირის გადაწყვეტილება იმის გამო, რომ უკრაინაში არის ომი, იმის გამო, რომ უკრაინასთან ევროპას დღეს განსაკუთრებული პასუხისგებლობა აქვს და ქონდა, რა თქმა უნდა, პრიორიტეტად გამოიყო. Ucrainisus candidatii statusii miniceba, ისევე როგორც mis mezoblat de bare, Moldovis și Mtovași, Romasa Sistrom, dar în seriozul cam o țoibi, acum am omit în gamul din aia. Cum se află am statusii smireba, ce întâi am recomandat să iepzi? Cum se află am consulat? Diah. Diah, am uitat ce în gamul, am zis, mușaobas, și regim și საქართველოს რჩება უსაფრთხოების კონსულატ, სადაც დღეს მართლაც ძალიან ბევრი ბიზნესმენი, ძალიან ბევრი მოქალაქე, იგივე ევროპიდან, იგივე ამერიკის შეერთებული შტატებიდან, იგივე ჩვენი მეგობარი ქვეყნებიდან იღებს გადაწყვეტილებას, რომ ჩამოვიდეს, თავისი ოჯახი ჩამოიყვანოს, ნახეთ, რომ სწრაფად აღდგა ტურიზმის პანდემიის შემდეგ, რაც ნიშნავს ელემენტარულად იმას, რომ ძალიან ბევრ უცხოელს აქვს საქართველოს მიმართ ნდობა, ხომ? Არ შეიძლება თქვა 10 წლის განმავლობაში, რომ ეს 3 მილიონი ტურისტიდან 10 მილიონ ვიზიტორამდე ავედით, ეს ნიშნავს, რომ ადამიანები იღებენ გადაწყვეტილებას, რომ დაბრუნდნენ საქართველოში, თავისი ოჯახის წევრები ჩამოიყვანონ, შვილები ჩამოიყვანონ. როგორ ფიქრობთ თქვენ, თუ ქვეყანა მართლაც არასწორი მიმართულებით ვითარდება, თუ მან დაკარგა ევროპული სტანდარტი, ღირებულებები, თუ მან ევროპულობა დაკარგა, როგორ შეიძლება იქ, რომ 3ჯერ მეტი და 4ჯერ მეტი ევროპელი ჩამოვიდეს? უბრალოდ ფაქტებს გეუბნებით. ევრო რეკომენდაციებზე ჩვენ მუშაობთ. თელი ზაფხული პარლამენტმა გამოიყენა, ყოველ შემთხვევაში უმრავლესობამ გამოიყენა იმისთვის, რომ დაგვემუშავებინა ყველა მიმართულებით ის ცვლილებები, ის პროექტები, რომელიც ჭირდება ამ მოთხოვნების შესრულებას. ხედავდით, რომ იყო საკმაოდ ინკლუზიური პროცესი. მე პირადად ვიყავი ჩართული რამდენიმე მიმართულებით, ვიყავი მონაწილეობას ვიღებდი ჯგუფების შეხვედრებში და მინდა გითხრათ, რომ როგორც სამოქალაქო საზოგადოება, ასევე ოპოზიციური პარტიები იქ იყვნენ ჩართული, მუშაობდნენ და ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე შედგა შეთანხმება. რა გვინდა ჩვენ? ჩვენ გვსურს, რომ საქართველოში იყოს შედეგზე ორიენტირებული პოლიტიკა, მშვიდი პოლიტიკა, ევროპული პოლიტიკა და ამ სამუშაო პროცესმა გამოაჩინა, ვინ არის ამისთვის მზად. ეს არის ახალი პატარა ოპოზიციური პარტიების ნაწილი, რომელმაც თავიდანვე სადარო თავი დაეღწია ნაცნობი მოძრაობის პოლიტიკური შანტაჟისგან, გახსოვთ ის 7-8-თვიანი საბოტაჟი, ისინი გამოვიდნენ ამ შანტაჟიდან, შევიდნენ პარლამენტში, გახსოვთ რამხელა კრიტიკა და ზეწოლა იყო მათზე, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა, რომ თურმე მართლა სწორი ყოფილა პარლამენტში შესვლა და ნაცნობი მოძრაობა შემოყვა. Ეს პროექტები, როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა თქვა, ზუსტად იმ ვადებში და ბატონმა ირაკლი კობახიძემ წარადგინა ეს სამუშაო გეგმა, ზუსტად იმ ვადებში ყველაფერი მომზადებულია და იქნება ზუსტად შეცვლილი. გასაგებია, ბატონო არჩი, უნდა კითხოთ ოპოზიციის იმ ნაწილზე, რომელიც თქვათ თქვენთან სამუშაო პროცესში არ არის ჩართული, მათ დღეს გამოაქვეყნეს წერილი, სადაც სამ პუნქტზე არის აქცენტი გაკეთებული, ასე რომ თქვათ, ეს არის დეოლიგარქიზაცია, სასამართლო სისტემა და საკონსტიტუციო ცვლილებები. აი ამ მიმართულებებით თუ შეიძლება რომ უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ, რამდენად ხდება ოპოზიციის იმ ნაწილის მოსაზრება ის გათვალისწინება, რომლებიც სამუშაო ჯგუფში აქტიურად არიან თქვენთან ერთად ჩართული. ვინც ჩართული იყო, კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის საპარლამენტო პარტიების ნაწილი, რომელმაც თავის დროზე თავი დააღწიეს ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ შანტაჟს. ჩვენ არაერთ საკითხზე მივახციეთ შეთანხმება და საზოგადოება ნახავს, რომ ეს პროექტები სახით უკვე ინიცირებულია რამდენიმე და რამდენიმე კიდევ დაინიცირდება უახლოესი ერთი თვის განმავლობაში. იმ ვადებში, როგორც თქვით, რომ შევასრულოთ მოთხოვნები და შევასრულოთ ზუსტად იმ პერიოდში, რაც ევროკავშირთან ერთად დავსახეთ. რაც შეეხება რადიკალურ ოპოზიციას და იმ პარტიებს, რომლებიც რატომღაც იმეორებენ იმას, რასაც ან არ აქვს საფუძველი, ან წარმოადგენს რეალობ გადაკეთებულ რეალობას, დამახინჯებულ რეალობას, მერწმუნეთ, რომ პოლიტიკოსების პირველი უმთავრესი ფუნქცია არის, რომ ისინი მოემსახურონ საჯარო ინტერესებს, მოემსახურონ იმ საზოგადოებას, იმ მოქალაქეებს, ვინც ისინი აირჩიეს. ნახეთ, რამხელა გაუგებრობა და რამხელა დაშორება არსებობს აი ამ რადიკალურ ოპოზიციურ პარტიებსა და ჩვენ საზოგადოებას შორის. ნახეთ, საზოგადოება, როდესაც ისევ ნეიტრალურმა ორგანიზაციებმა ხაზგასმით ვამბობ, ეს არის ჩვენი ჩატარებული გამოკითხვა, თუმცა ჩვენს გვაქვს ჩვენი საზოგადოებრივი აზრის კვლევები, გამოკითხული მოქალაქეები ამბობენ, რომ ჩემი ნომერ პირველი, ნომერ მეორე, ნომერ მესამე
და ნომერი 4 პრობლემები რა არის? ეს არის დასაქმება, ეს არის ტერიტორიული მთლიანობის საკითხები თუნდაც, ეს არის უფრო ხარისხიანი განათლება, ეს არის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება იმ გარემოში, სადაც მე ვცხოვრობ, ხომ? Და წარმოიდგინეთ, რას პასუხობს ამ ყველაფერს, შეხედეთ მართველი პარტია, ქართული ოცნება და რას პასუხობს რადიკალური ოპოზიცია. მართველი პარტია ცდილობს ყველანაირად, რომ გააუმჯობესოს ჯანდაცვის სისტემა და უფრო ხელმისაწვდომი გახადოს თუნდაც მედიკამენტები და სამედიცინო მომსახურება. ცდილობს, რომ ყველგან სოფელსა თუ ქალაქში გააუმჯობესოს ინფრასტრუქტურა, რომ მოქალაქეებს ჰქონდეთ გაზიფიკაციის უფრო უკეთესი ქსელი, ჰქონდეთ უკეთესი გზები, ჰქონდეთ უფრო ახალი სკოლები. Ai ეს არის ჩვენი პასუხი საზოგადოების საჭიროებაზე. Აქეთ არის რადიკალური ბანაკი ოპოზიციის, რომელიც საერთოდ სხვაგან არის, აბსოლუტურად დაცილებულია იმას, რაც საზოგადოებას დღეს ჭირდება. Ისინი ამბობენ, რომ თქვენ აგვირჩიეთ, მაგრამ ჩვენ არ შევალთ პარლამენტში, სანამ ჩვენ თვითონ არ გადავწყვეთ და ჩავთვლით საჭიროდ. Თქვენ გჭირდებათ უკეთესი ჯანდაცვა, მაგრამ ჩვენ მუდმივად ვილაპარაკებთ ომზე. Თქვენ გჭირდებათ მშვიდობა და უსაფრთხოება, მაგრამ ჩვენ მუდმივად ვილაპარაკებთ, რომ ეს ხელისუფლება უფრო რისკიანი უნდა იყოს. Გასაგებია თქვენი პასუხი. Უსაფრთხოებას. Თქვენ გჭირდებათ მშვიდი საქმიანი პოლიტიკა, ჩვენ ქუჩის პოლიტიკას გთავაზობთ, ჩვენ გთავაზობთ პარლამენტის ბლოკირებას, ჩვენ გთავაზობთ რიგ გარეშე არჩევნებს. Აი ეს არის მათი ნარატივი. Შესაბამისად, მერე გაკვირვებულები, როდესაც გამოდიან არჩევნების მერე, შედეგები არ მოსწონთ, ზუსტად აი ამის ბრალია. დიდი მადლობა. Ჩვენ გვაქვს ჩვენი გეგმა, პრემიერ-მინისტრს აქვს ამოქმედო გეგმა, მთავრობას, პარლამენტს აქვს, რა თქმა უნდა, თავისი დღის წესები და ჩვენი პოლიტიკური გუნდი არის კოორდინაციაში. Მერწმუნეთ, რომ ქართული ოცნება ხელისუფლება საზოგადოებასთან ერთად განაგზობს ჩვენი ქვეყნის განვითარებას. Ჩვენ აუცილებლად უზრუნველყოფთ უსაფრთხოებას, მშვიდობას და რაც მთავარია ეკონომიკურ განვითარებას თითოეული ოჯახისთვის, რამდენადაც ამისი საშუალება იქნება. Მადლობა, რომ მე მგონი დაინახა მოსახლეობამ თუ როგორი აღდგენა გააკეთა ხელისუფლებამ პანდემიის შემდგომ პერიოდში. Კიდევ უფრო კარგ შედეგებს უზრუნველყოფთ და კიდევ უფრო კარგ შედეგებს ველოდებით. Გასაგებია თქვენი პასუხები. Დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. Არჩილ თალაკვაძე, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, საუბრობდეთ ჩვენ პირდაპირ ეთერში.